მშვიდობისა, ეთერშია საინფორმაციო გამოშვება კურსორის სტუდიაში სოფო კორტავა მუშაობს. Როგორ აფასებენ საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინიციატივას საფუძში ტაქსის მძღოლები დღეს ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა მათი მოსაზრებები მოისმინა. Taxis მძღოლები ინგლისურ ენაში გადამზადების კურსებს უფასოდ გაივლიან. Ამ ინიციატივით საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია გამოდის. Ის ტაქსის მძღოლები, რომლებიც ჩააბარებენ გამოცდას და დააკმაყოფილებენ ელემენტარულ საკომუნიკაციო მოთხოვნებს, მიიღებენ ტრაფარეტებს, სადაც აღნიშნული იქნება, რომ მძღოლს ინგლისურად საუბარი შეუძლია. Ინგლისური ენის შესწავლის მსურველმა ტაქსის მძღოლებმა ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში საკუთარი მართვის მოწმობა და ავტომობილი 2013 წლის 20 ნოემბრამდე უნდა წარმოადგინონ. Ფოთოლი ტაქსის მძღოლების ნაწილი სიახლეს დადებითად აფასებს. ნაწილს კი მიაჩნია, რომ პროგრამა მხოლოდ ახალგაზრდებისათვის იქნება გამართლებული. Ასაკში მყოფ ადამიანებს კი ინგლისური ენის შესწავლა გაუჭირდებათ. Უნდა იცოდეს ინგლისური ენა. Რა თქმა უნდა, რუსულთან ერთად. Ცუდი ამაში არაფერი არა. Დააპირებ კონკურსი მიიღება, თუ კარგი იქნება, რა თქმა უნდა, ყველასათვის არის ეს. Მისახდებელი და კარგი რა ნორმალური ინგლისური კაი რო ჟანარიან კაბინეტებში მათ მარიცენ ახალგაზრდებმა და ჩვენ რა ინგლისური უნდა ვისწავლოთ ასე ამ ხნის ხალხმა ზა გააკეთონ ეს ამ თავარი და არის ამაზე ცუდი მითხარი ყოველთვის ყოველნაირად მემხრობი ამას და კარგია ხა ჩემი ასაკის ადამიანისთვის არის რა ექნება და ახალგაზრდები რო არიან ტაქსისტები შილო იმათვის ძალიან კარგია მე რო ინგლისში ჩავიდე იქ მოვა და ქართულად შემეკითხებიან როგორც გამიყვანეო რომელიმე ქუჩაზე ესე იგი ეს იმას ისწავლს რომ სადაც ჩახვალი ქაური ქუდი უნდა დაიხურო მათმა უნდა ისწავლონ ქართული და გითხრან ქართულად ფოთის სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის ტურიზმის განყოფილებაში ამ საკითხთან დაკავშირებით არანაირ ინფორმაციას არფლობენ სამსახური ამ საკითხთან დაკავშირებით არანაირ ოფიციალურ ინფორმაციას არფლობს ჩვენ ამის შესახებ ინტერნეტით გავეკეთ რაც თუ განხორციელდება ძალიან კარგი იქნება და რამდენად აქტიურად ჩაერთვებიან მასში. ტაქსის მძღოლები ეს უახლოეს მომავალში გაირკვევა. შაბათკვირას ფოთის ცენტრალურ პარკში ნატახტარის ლუდის ფესტივალი გაიმართა. ფესტივალზე წარმოდგენილი იყო კომპანიის ხუთი ბრენდი: ნატახტარი, მთიელი, კაიზერი, კოზელი და ეფესი. ფესტივალის ფარგლებში კონცერტიც ჩატარდა. Უქმე დღეებში ფოთში კულტურისა და დასვენების პარკში ნატახტარის ლუდის ფესტივალი გაიმართა. ღონისძიება 19 საათზე გაიხსნა. კომპანია ნატახტარის ფესტივალს ყოველ წელს ატარებს. წელს ფოთში იგი პირველად ჩატარდა. ფესტივალის მიზანი არის ის, რომ ზოგადად მომხმარებელს ერთი დღესასწაული შეუქმნათ წლის განმავლობაში და გაგოუწოს მადლობა უთხრათ ერთგულებისთვის. წელს გვაქვს უკვე იმის ამბიცია, რომ შევძელით გამოსულიყავით თბილისის გარდა სხვა ქალაქებში და საქართველოს 7 ქალაქში თბილისის გარდა ჩატარდა ფესტივალი, რაც ძალიან გვეამაყება. მომხმარებელს ძალიან უხარია ეს ფესტივალი. მონაწილეები არიან ჩამოყვანილი ყო დაახლოებით 12 ჯგუფი, ძალიან ცნობილები და მაგარი შემსრულებლები. მოწყობილი არის საბავშვო კუთხე, შეუძლია ყველა მსურველს ეს ფესტივალი ყველასთვის არის და შეუძლია რომ 6 საათიდან 12 საათამდე მოვიდნენ ბავშვებთან ერთად, დიდები, უფროსები, პატარები და ყველასთვის არის გასართობი დღეს ამ ფესტივალზე. ფესტივალის ფარგლებში პარკში ღია კაფეები იყო მოწყობილი. მსურველებს ცივი ლუდის დაგემოვნება სასიამოვნო მუსიკის თანხლებით შეეძლოთ. სპეციალურად მოწყობილ სცენაზე ერთმანეთს სხვადასხვა ჯგუფები ენაცვლებოდნენ. ჯგუფებმა ფრანი, ნალი, ზარები, რეგიონი და სხვა ბენდებმა მრავალფეროვანი და საინტერესო პროგრამა წარმოადგინეს. ფოთის მაყურებელი ვარ, საერთოდ მსმენელი რა, ძალიან სპეციფიური მსმენელი ყავს და მაგარი. არც ერთ კონცერტზე არ დამჩენია ფოთში ისეთი გზნობა, რომ რამემ დამაკლდა რაღაც ბოლომდე სავსე ვიყავით ყოველთვის, იმიტომ რომ მაგარი მსმენელია ძალიან. და ვიცი, ლუდის ფესტივალიც კარგია რა, არა, უცხინარი სასმელია ლუდი და რაღაცა ხალხიც გახარებულია რა. ბენდების გამოსვლებს შორის ლუდის მასში შეჯიბრებები გამართა. გამარჯვებულებს საჩუქრად უფასო ლუდი გადაეცათ. თელედღის მანძილზე პატარების გართობაზე ანიმატორები ზრუნავდნენ. კარგი არა, ყოველთვის ესეთი რაღაცა იმართება, მომწონს, ყველა ძალიან კარგი იქნება ესეთი რაღაც.
ნავი კარგია, მოგწონს და კარგი გარდობაც არის. ფესტივალის გახსნის დღეს ღონისძიება გვიან ღამემდე გაგრძელდა. კვირას კი იგი სპორტული შეჯიბრებით გაიხსნა. ფესტივალის ფარგლებში საქართველოს უძლიერეს მამაკაცთა ფედერაციამ და კომპანია ნატახტარმა ჩემპიონატი გამართეს. ხელში ფოთელებით ჩაერთნენ. ჩემპიონატში 5 უძლიერესი სპორტსმენი მონაწილეობდა. საპრიზო ადგილზე გასულებს კომპანიისგან საჩუქრები გადაეცათ. გვინდა ფოჩი გავაკეთოთ კლუბი, იმიტომ ყველა დიდ ქალაქში გვაქვს კლუბი და არა გვაქვს სამეგრელოში და კერძოდ გვინდა რომ ფოჩი იყოს ეს კლუბი. და აუცილებლად უკვე და საუბარი ამოდენიმე სპორტსმენთან და ნენელა უკვე ფოჩიც იქნება ეს სპორტის სახეობა. მთელი საქართველოს მასშტაბით ჰქონდა გაწევა. ჩვენ მაგუნდა, ჩვენო უძლიერეს მამაკაცთა ფედერაცია მიიღო მონაწილეობა. და რა ვიცი, ყველას ვუსურვებ წარმატებას. დღეს ძალიან ბედნიერი ვარ რომ მე გამოვედი, გავიმარჯვე და კიდე უახლოს მომავალში თუ ესეთი ღონისძიებები იქნება ფესტივალები აუცილებლად მივიღებ მონაწილეობას. კვირას ნატახტარის ლუდის ფესტივალი ფოთში დაიხურა. ორგანიზატორები ამბობენ, რომ ფოთი ფესტივალს სამომავლოდაც უმასპინძლებს. ღონისძიება ფეიერვერკით დასრულდა. ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. პროკურატურას ვანო მერაბიშვილის წინააღმდეგ მტკიცებულებები არ აქვს. ამის შესახებ საპარლამენტო უმცირესობის წევრმა გიორგი ვაშაძემ ჟურნალისტებთან შეხვედრისას განაცხადა. მისი თქმით, ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის სასამართლო პროცესი მიზან მიმართულად ჭიანურდება. გიორგი ვაშაძის განცხადებით, ვანო მერაბიშვილის წინასწარი პატიმრობის შესახებ განაჩენი ქუთაისში არაკვალიფიციურმა მოსამართლემ გამოიტანა. ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივნის სასამართლო პროცესი 12 სექტემბერს არის ჩანიშნული. დღეს კი ვანო მერაბიშვილმა ფეისბუქის საკუთარ გვერდზე განცხადება გავრცელა და საკუთარ თავს პოლიტ პატიმარი უწოდა. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დროულად გაიმართოს სასამართლო პროცესი, რომ ყველა ბრალდებას თავისი პასუხი გაეცეს და შესაბამისად საზოგადოებამ თვითონ თავის თვალით ნახოს, არის თუ არა დამნაშავე ვანო მერაბიშვილი იმ ბრალდებებში, იმ საქმეებში, რაც მას აქვს საყენებული. სამწუხაროდ, დღის მდგომარეობით ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით სასამართლო პროცესი ჯერ კიდევ არ დაწყებულა. პირველი პროცესი იქნება 12-ში, თუ არ გადადო ისევ პროკურატურამ ამ სასამართლომ ეს ყველაფერი და რაც თავარია, პროცესი ჭიანურდება სპეციალურად იმისთვის, რომ მაქსიმალურად გვიან მოხდეს გადაწყვეტილების მიღება ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ არჩევნებამდე საბოლოო პასუხი არ იცოდეს მოსახლეობამ, არის თუ არა დამნაშავე ვანო მერაბიშვილი. თამიმართებაში უნდა იყოს. ფინანსთა მინისტრის ნოდარ ხადურის განცხადებით სტიქი დაზარალებულთა დასახმარებლად ფინანსთა სამინისტრო ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან აქტიურად თანამშრომლობს. მინისტრის განმარტებით უახლოეს მომავალში რეგიონებში სტიქი დაზარალებული ყველა ინფრასტრუქტურული ზარალი ანასხაურდება. ეხლაც გრძელდება ძალიან რთული თემა, ძალიან რთული თემა. ალტერნატიულ წყაროებს ვეძებთ, მაგალითისათვის გეტყვით, რომ კვირაში ერთი საკმაოდ სერიოზული სწორად უამინდობა მაინც ჰქონდა, რაც საკმაოდ სერიოზულ გამოწვევებს წინაშე გვაყენებს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ და ინფრასტრუქტურის სამინისტრო სერიოზულად მუშაობთ იმისათვის, რათა ინფრასტრუქტურული ზიანი სრულად იყოს აღმოფხვრილი, რომ ადამიანებს, რომელსაც სახლები დაუზიანდათ, ასევე აუნაზღაურდეთ, ანუ შეუკეთდეთ მათ. ძალიან სერიოზულად მუშაობთ, მათ შორის მუშაობთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელებთან ერთად, იგივე ნაპირსამაკ სამუშაოებზე მე პირადად ვიყავი ბატონ არჩილ ხაბაძესთან ერთად. ძალიან სერიოზული სამუშაოები მიმდინარეობს. კურსორი დღეს ამით დასრულებულია. საინფორმაციო გამოშვების შემდეგ კი ეთერში გავა გადაცემა ბიზნეს ნიუსი. დაელოდეთ მას, მე კი ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.